როცა ორი რესპუბლიკის საგარეო პოლიტიკურ და უსაფრთხოების გამოწვევებს ვადარებთ ერთმანეთს ცოტა ძნელია რომ ეს 5 წუთში ჩავატიოთ, მაგრამ შევეცდები ვიყო მაქსიმალურად მოკლე. როგორც ერთი ცნობილი კაცი იტყო და ისტორია ხან მე ფარსად, ხან ტრაგედიად მეორდებაო. ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ბევრი ფიქრობს, რომ ისტორია საერთოდ არც კი მეორდება, დგას. ხა ბევრი იყო საუბარი, ბევრი შედარება იყო მოტანილი პირველ რესპუბლიკასა და დღევანდელ საქართველოს შორის. საერთოდ რა კარგია ამ სიტყვა პირველ რესპუბლიკას რო ვამბობ და რა ცუდია რომ ამ პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებულ დღეებს არ აღნიშნავ და არ ვზეიმობთ, ხო? ჩვენი სადღესასწაულო დღეები ბევრი ისეთი რაღაცა ლეგენდებს უკავშირდება და რაღაც რელიგიურ წარმოდგენებს და სამოქალაქო დღესასწაულები ცოტა გვაქვს და 21 თებერვალი მაინც ალბათ უნდა აღინიშნებოდეს, ალბათ ეს დღე მაინც უნდა იყოს უქმე. აი პირველ რესპუბლიკაზე და ავიცი ამაზე საუბარს რო იწყებს სხვაგან მიდიხარ ხოლმე, ახლა მე ცოტა სხვაგან წავედი. ხო, შედარებები ბევრი იყო და თუ შევადარებთ პირველი რესპუბლიკის საგარეო პოლიტიკურ და უსაფრთხოების გამოწვევებს, ბევრ პარალელს პოულობთ დღევანდელ საქართველოსთან. ჩვენ ზოგადად გვახასიათებს ალბათ ბევრი სხვადასხვა მიზეზია ამის თუ რატომ გვახასიათებს ეს პოლიტიკას, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკას უყურებთ ხოლმე ცოტა ისეთი იდეალისტურ ჭრილში და გაგვიტაცებს ხოლმე ეს იდეალიზმი და ან საერთოდ ტოვებთ ხოლმე პრაგმატიზმს, ან კიდე მინიმუმ ძალიან ვწდებით ხოლმე რეალობას და ამ პარალელების პოვნისას თუ პარალელების ძებნისას ალბათ სულ უნდა გვახსოვდეს ის რომ ესეთი დიდი გეოპოლიტიკური მოცემულობები ესე ადვილად არ იცვლება და ის საკმაოდ მყარია იმისთვის რომ რაღაცა ერთ საუკუნეში არ ჩამოიშალოს. ალბათ ამიტომაც არის რომ აი მაშინდელ საგარეო პოლიტიკურ და უსაფრთხოების გამოწვევებს რომ შევადარებთ თქვა დღევანდელი საქართველოს უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკურ გამოწვევებს ნახულობთ რომ აი თითქმის იდენტურია, თითქმის ერთნაირია. ხო, ეს არც არის გასაკვირი თუ ამას შევხედავთ არა იდეალისტის თვალით და ცოტა უფრო ესე იგი რეალისტის თვალით, დიპლომატის თვალით უგნებავთ უფრო პრაგმატიზმის იმაში პრიზმაში თუ შევხედავთ არ იშლება, არ ინგრევა იმპერიები ასე ადვილად, საუკუნეები ჭირდება რომ იმპერიებმა დაასრულონ არსებობა, არც რუსეთის იმპერია დაინგრევა ალბათ მალე, ჩვენ კი შეიძლება ძალიან გვინდა რომ თვლით ზოგიერთი ჩემი მეგობარი მასე ის ქონდა რაღაცა დაყენებული, აი ამდენი დღე დარჩა და ამდენი წელი დარჩა და სამწუხაროდ ეს ასე არ არის, ხო? არც ერთი იმპერია არ დაანგრეულა, არც ერთ დღეში და არც 100 წელიწადში. მაშინაც საქართველოს საგარეო პოლიტიკურ გამოწვევას წარმოადგენდა იმ პერიოდისთვის თან არაპროგნოზირებადი რუსეთი, სადაც ფაქტობრივად რაღაც კრიმინალურმა დაჯგუფებამ აიღო ხელში ძალაუფლება, მაშინაც თავარი გამოწვევა იყო, მაშინ განსაკუთრებით თავარი გამოწვევა იყო საერთაშორისო აღიარების მოპოვება, რომელიც დადგებოდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც რუსეთის მხრიდან მოხდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება. ყველა ქვეყანა, მათ შორის გერმანიას, რომელმაც ბიძგი მიცა ამ დამოუკიდებლობის გამოცხადებას, ისიც კი იურიდიულ აღიარებისგან თავს იკავებდა და ელოდებოდა რუსეთის მხრიდან როდის მოხდებოდა ეს. თუ გავიხსენებთ 1991 წელს 9 აპრილს გამოცხადებული დამოუკიდებლობის აღდგენის საერთაშორისო აღიარება არ მოხდარა, ვიდრე არ დაიშალა საბჭოთა კავშირი და ვიდრე
ირიბად, ასე ვთქვათ, რუსეთის მხრიდან არ მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება. მაშინაც აი უსაფრთხოების კუთხით ვეძებდით საუკეთესო ვთქვათ გამოსავალს, მაშინაც იყო ძალიან სერიოზული გამოწვევები, მეც ასევე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ იმ რესპუბლიკის მესვეურებს ბევრი შეცდომა ჰქონდათ დაშვებული ამ მიმართულებით, ასე არ იყო. ხანდახან ვფიქრობ, რომ იმ პერიოდის დიპლომატებს დღევანდელი ქართული დიპლომატია ვერც კი შეედრება. აი ავალიშვილის ნაირი დიპლომატი ძალიან რთულად მოიძებნება ახალი საქართველოს 30 წლიან ისტორიაში, რა მანევრებს, რასვლებს აკეთებდა, როგორ გადაიპარა იმიდან ბერლინიდან მაშინდელ ქრისტიანიაში, რომ იქ შეხვედროდა ფრანგ და ბრიტანელ ელჩებს, რადგან რაღაც როგორც თვითონ აღწერს თავის წიგნში, ერთი გამოსვლა არ მოეწონა გერმანიის პარლამენტში, სადაც ჯერ კიდევ მიმდინარეობდა პირველი მსოფლიო ომი, მაგრამ მას ენიშნა ის, რომ გერმანია უშვებდა ამ ომში მარცხს და ის უკვე ფიქრობდა იმაზე, ეს რას გამოიწვევდა საქართველოს საგარეო პოლიტიკისთვის, თუნდაც აი ჩხენკელის გათავისუფლება და მის ნაცვლად გეგეჭკორის დანიშვნა, ეს იყო სიგნალი გაშვებული თბილისიდან, რომ აი საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც სულაც არ იყო, ისტორიკოსები დამეხმარებიან, გონი სულაც არ იყო მაინც და მაინც პროგერმანელი, ასე ვთქვათ, ორიენტაციის პოლიტიკოსი, მაგრამ ნიშანი მისცა თბილისმა, რომ აი ჩვენს, ასე ვთქვათ, რაღაც ანტანტის ქვეყნებს გაუგზავნა იმის ნიშანი, რომ აი ჩვენს ვცვლით, ასე ვთქვათ, კურს, აი არასრულ 3 წელიწადში ისეთი დიპლომატიური სვლები და ისეთი დიპლომატიური მანევრები აქვს გაკეთებული, რომ 21 საუკუნის პირველ მეოთხედშიც გვაოცებს, ხო? მაშინაც უნდოდა პირველ რესპუბლიკას, რომ საერთაშორისო აღიარება დაკავშირებული იყო უკავშირებდნენ ერთა ლიგაში გაწევრიანებას. მაშინ ძალიან იდეალისტური წარმოდგენები იყო ერთა ლიგასთან მიმართებაში. უსაფრთხოების კუთხითაც ქვეყნის უსაფრთხოებას უკავშირებდნენ ერთა ლიგას, თუ სწორად მახსოვს, ერთა ლიგის 100 მუხლი, ეს დაახლოებით დღევანდელობაში რო გადმოვიტანოთ, ეს არის დაახლოებით აი ნატოს მეხუთე მუხლი კოლექტიური უსაფრთხოების შესახებ. ხო, აი დღევანდელ საქართველოს თუ შევხედავთ, რატომ გვინდა, რატომ მივისწრაფით ევროპის კავშირში და ნატოში გაწევრიანებისკენ, ერთი მიზეზი ისიც არის, რომ ძალიან გაუჭირდება ნებისმიერ ჩვენს მეზობელს, ხო, კი დღეს რუსეთია თქვა ჩვენთვის თავარი გამოწვევა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა იქნება 50 წლის შემდეგ, ან 100 წლის შემდეგ და ნებისმიერს გაუჭირდება ერთდროულად წავიდეს ნატოს მეხუთე მუხლის და ევროპის კავშირის წინააღმდეგ, ხო? აი ამ პარალელებს რომ ნახულობთ, ხო? გვჩება ეს განცდა, რომ იგივე გამოწვევები იყო მაშინ, რა გამოწვევებიც იყო დღეს. ნაწილობრივ ეს ასეც არის, მაგრამ არ არის დღეს რუსეთი ის, რაც იყო მაშინ, ხო? რუსეთი არც ის რუსეთი იყო ისეთი, როგორიც იყო, თქვა 1905 წლამდე, 1905 წლის შემდეგ რუსეთის ეს დაღმას რუსეთი შევიდა ამ რაღაცა, არ ვიცი, ისტორიული კანონზომიერებით განსაზღვრულ რაღაც დაღმასვლის სპირალში, მაგრამ ეს როდის დასრულდება, ის შესაძლებლობის შემდეგი ფანჯარა როდის გაგვეხსნება, რთული სათქმელია. მაშინაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რეგიონალურ კონტექსტს, სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე პროცესებს. არსებითა ჩვენს მიმართ ინტერესი დაიკარგა, მე ვიტყოდი ფაქტობრივად აი ბაქოს მოვლენების შემდეგ, ხო, სადღაც 20 წლის აპრილი იყო, თუ ვწდები გამისწორებენ ისტორიკოსები, როცა აი და მაშინაც აი ბევრი სახელმწიფოს ინტერესი არა კონკრეტულად საქართველოს მიმართ, არამედ კონკრეტულად სამხრეთ კავკასიის როგორც რეგიონის მიმართ იყო და ბაქოს დაკავებამ რუსეთის მხრიდან ეს რეგიონი ამ რეგიონის მიმართ ინტერესი ძალიან გააგრილა და რეგიონალურ კონტექსტს მაშინ უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებდნენ, ეხლა რომ ვაკვირდები თქვა დღევანდელი საქართველოს ქმედებებს,
ვიდრე დღეს, ხო? მაშინ უფრო მეტი ყურადღება და აი რაღაცნაირად დიპლომატიური სიმძიმის ცენტრი იყო გადატანილი სამხრეთ კავკასიის რეგიონზე, ვიდრე დღეს აი ყარაბაღის ომმა ისე ჩაიარა, რომ ჩვენ ვერც კი შევამჩნიეთ, თითქოს ეს ჩვენს უახლოეს სამეზობლოში არ ხდებოდა და აი დავასრულებ ამით აი გლობალური კონტექსტი, როგორ აკვირდებოდა მაშინდელი რესპუბლიკა, პირველი რესპუბლიკა, როგორ აკვირდებოდა მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს და როგორ მხისიერად რეაგირებდა ამაზე. ისინი აცნობიერებდნენ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის შენარჩუნება დიდწილად იყო დამოკიდებული საერთაშორისო ვითარებაზე, დიდწილად იყო დამოკიდებული საერთაშორისო ძალთა საერთაშორისო გადანაწილებაზე და გეოპოლიტიკაზე. ამ ხრივაც რა თქმა უნდა პარალელები იძებნება დღევანდელობასთანაც, აი თუნდაც დღეს მიმდინარე პროცესებია, რასაც მე ვაკვირდები, არის დაკავშირებული იმ მოვლენებთან, რომელიც აი ბექა არის დაბრუნებული ფრონტის ხაზიდან და იქ შეიმჩნევა ახლა ძალიან განსხვავებული აქტიურობა, რომელიც არ იყო უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში, იქ რაღაცა ხდება, ანუ ისევ რაღაცა საერთაშორისო კონტექსტის ნაწილია, თუნდაც ის პოლიტიკური კრიზისი, რომელიც გვაქვს საქართველოში, ხო, არის პარალელები მაშინდელ საგარეო პოლიტიკურ გამოწვევებსა და უსაფრთხოების გამოწვევებსა და დღევანდელს შორის და აი მე აქ დავასრულებ და მე მგონი ჩავეტიე დროში. მადლობა.